Am tot avut Tbilisi, sunt taurubis, hodoma, itreba, ahakala, zegan, hadebas, gag, etebs, da, concretul, da, ale, vez, gaz, sem, spirda, vedete, și urtaut Tbilisi, smerias. Pilan, hidobis, vidre, da, itreb, trise, sergit, gatoli, se nebuli, sakit, hebis, gan, hilas, kadat, hotile, vis, mirebas, vinde, randenime, nici nu l-am tema, șeveho. Pirueli, hval, ჩვენი ქვეყნის თავარი ეროვნული დღესასწაულია, საქართველოს დამოუკიდებლობის დღე, დღე, რომელმაც კიდევ ერთხელ გვაჩვენებს და გვახსენებს თუ რა გზა გაიარა საქართველომ დამოუკიდებლობის მოსაპოვებლად და როგორი თავგანწირვისა და სამშობლოს სიყვარულის მაგალითები დაგვიტოვეს ჩვენმა გმირმა წინაპრებმა. Მერაბ კოსტავა, ერთ-ერთი მათგანია, ვინც საქართველოს დამოუკიდებლობისთვის ბრძოლის სიმბოლოდ იქცა. Თბილისის მერია მიიღო გადაწყვეტილება და ვიწყებთ მერაბ კოსტავას მემორიალური სახლ-მუზეუმის სარეაბილიტაციო სამუშაოებს. Გარდა სამუზეუმო მემორიალური შენობისა, სარეაბილიტაციო სამუშაოები დაიწყება ფარჩი, რომელიც თბილისის მერიამ კერძო პირისგან გამოისყიდა. Მინდა ამისთვის შესაბამის სამსახურებს მადლობა გადაუხადო. Merab Kostavas, memorialuri sahmuzeumi, atascras, otmuză terțmețe, sakartolos, piroli prezidenti, suiat gam sahurdias, inițiativa tada, taosnobit darsta, muzeuma, bina darse, vistanave, daido, zandukelis, kuchaze, numer pirolši, sadac, daibada, tasizoskos, bolom de mogoce obda, sakartolos, eronuli, miri Merab Kostava. Tviton proiect Srace Eheba, Nurat Paunda, Kolaperi, autentura Cenarciune Bulik Neba, Kolaperi Kneba, Moces Rige Bulim, Klianat, Ganahle Bulik Neba, infrastructura, Samușau Eb Srace Eheba, Trameti Twiz Gan Moluba și Gagzel Deba, Tușolot Mușauba, Fikroptrom, Orieta Sosda Samicelis, Noember și Davam Taurot, Uke, Sruli Reabilitația, განახლება. Კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ყველაფერი მაქსიმალურად შენარჩუნებული იქნება, მოწესრიგებული იქნება, იმიტომ რომ მერაბ კოსტავა ნამდვილად იმსახურებს იმას, რომ სახლ-მუზეუმი ყველანაირად იყოს მოწესრიგებული და განახლებული. Მინდა შევეხო შემდეგ თემას, ეს არის სოციალურად დაუცველი პენსიონერებისათვის პროგრამა, 500 ლარიანი ვაუჩერები, რომელიც ჩემი დაპირება იყო საარჩევნო და ჩვენ რა თქმა უნდა am imartulebit, uke, kadabgit, konkretul nabidži, es programa amokmeda, ta, sakmao, tsarmatebit funkcionireps, minda, ubrod, angariš, čagabarot, ta, mogatodot, informacija, ima sam takav šire bitron, dge ism dgomareobit, čvidmeti atas, eksa sotkmozda hutma, pensionerma, isargebla, am programit. Tkveni citrom, šesadlebelia, am programis parglevši, hutaslariani, vaučeris migeba, და ამით ამ ვაუჩერის გამოყენება სხვადასხვა მედიკამენტების შესაძენად აქ გვაქვს თავისუფლება ის რომ წლის განმავლობაში ნებისმიერ დროს რამდენჯერაც აქვს სურვილი ამ 500 ლარის ფარგლებში შეუძლიათ მომხმარებლებმა მიიღოს სხვადასხვა სახის მედიკამენტი რომელიც დანიშნულია ექიმის მიერ ამიტომ კიდევ ერთხელ მინდა შევახსენო თუ როგორ ფუნქციონირებს ეს პროგრამა იმ ბენეფიციარებს, ვინც დამოკიდებულია ამ პროგრამაზე. Ესე იგი, პროგრამის ბენეფიციარები არიან თბილისში რეგისტრირებული საპენსიო ასაკის პირები, რომელთა ოჯახის შესაბამისი სარეიტინგო ქულა 200.000 არ აღემატება. ვისაც ჯერ კიდევ არ გისარგებლიათ ამ პროგრამით, უნდა მიმართოთ ექიმს, რომელიც ცნობას თქვენი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ და ასევე საჭირო მედიკამენტებს მიუთითებს, განათავსებს პროგრამის სპეციალურ ელექტრონულ მოდულში და SMS შეტყობინებით თქვენ მიიღებთ თბილისის მერიისგან სპეციალურ კოდს და ამის შემდეგ შეგეძლებათ მედიკამენტებით ასაღებად მიმართოთ სასურველ, თქვენთვის სასურველ ნებისმიერ აფთიაქს. Ძალიან მოქნილი, ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი პროგრამა. Რა თქმა უნდა, ამ პროგრამის განხორციელებას გავაგრძელებთ და მაქსიმალურად გვერდში დაუდგებით პენსიონერებს. Შემდეგი თემა, რეკრეაციული სივრცეები ძალიან მნიშვნელოვანია ქალაქისთვის და მართლა ძალიან მიამაყება ის, რომ ჩვენ ვართ ის მთავრობა, ვინც ბოლო წლების განმავლობაში ყველაზე მეტი პროექტი განახორციელა ამ მიმართულებით და კონკრეტული ნაბიჯები გადადგა იმისთვის, რომ დედაქალაქს ჰქონდეს უფრო მეტი მწვანე სივრცეების სკვერები, პარკები, დასასვენებელი ადგილები იმისთვის, რომ ადამიანებმა განიტვირთონ ყველანაირად შეძლონ დასვენება, თუნდაც სწავლა
tundat paușevma gartoba, caseirneba, da, beuri cargi proiecte ganma horțelet, mi-am indat gest mogatodot informație, proiectul dacă și revitromul, sanguris raion și dava srulet, congratulate saris, varketilis, hevis proiecte, romelit, camovida, martla, zalian, magarida, mi-am maheba, da, hlovit, sam nahevar hectar teritoria zia. Saubari, martla mi-am mahebarom, aseti, Zalian kargi, zalian magari proiecte ganhorțelda, samgoris raionshi, sakma od dasahlebuli teritoria ari sirgli, uamravi ojahi, uamravi adamiani chovrobs, da matan ertat mets mihariarom, aseti kargi proiecte gamovidam. Minda, adgilobri mosahlebas, madluba gadauhado, pirulipshi, imitom rom, am proiecte sparglepshi, adgilobri mosahlebam, ik condat parehebi, horomlisaheba mohta, asevi hogarkouli teritorie, biromeli, cemokavebuli condat, da, ubraud, arihe nebnen, mohta, am coala pris demontajida, zalian didi siurce, ketil moscobili, kanahlebuli, mocesrigebuli, kamsonebuli, ukwe, am sebzit, isargeblepsi seu. Adgilobrivi mosahleoba, mati shvilebi da shvili shvilebi. Shesabamisat, chven paraskevs sagamos 8 saatze gvekneba ofitsialuri gaxsna am parkis da paralelurat gaimarteba pirveli koncerti Tbilisis tsiskvesh, Gelad Nolidzis bendi ikneba tsarmodgenili, ase rom gelodebit qvelas paraskevs megobrebo sagamos 8 saatze Samgoris rayonshi, Varketilis khevis Parkis gaxnaze, ce gizliat mobzandet, moim panot cu nișuilevi, șuilișuilevi, da, isi am un not, am arsebuli, recreațiul isi, citromlis, reabilitația mohta. Mindea și avea o infrastructură proiectă, smeți ne-am taurobi sloma ze visa obrei, mă sunt dacă au și revitrom, vițrept, veliki șuilis, cucis reabilitația, sromelițari, salem, zimim, gomare obașii. Cadat scotileba, mirebulia, proiecti cu axul cu șetaf pe buli, cu ax contractorii compania, da, samușau ebis, dați rebis, tarigat, ganisa zgura, tchutmeti, iunisi. Ez gadat scotileba, mirebulic nemitono saula, da, srulebulic neba, bebri adamiani, gadis calakidan, dar acum unde este ideea și am subukeb, calak și gadat gileba, simitono moguțe sam, cuci sruli, ceaketua, imistui sam mohtes. Pirolik și mitis că așa comunicație bis. Mote srigeba, kanahleba, imitom rom. Ari sunt zimes mgomare obași, kritika sve rudzlevs, arsebuli mitis că așa comunicație bi. Și să bam isat, ce nu bravo, s-a gzau infrastructuris proiect, sve organ la horțele, hold. Guinda rom, zire ulat, ihos cola peri, mote srigebuli, da, ca horțele bulma proiect, mă mol, taubepsa, ateul, sleps, Cautlus. Zogadat, te da kalakshi, mitis koșa komunikacie bis tvalsazrisit gvauks. Zalian zimem dgomareoba, amitom te da kalakis meria, im proiektebit sadats sareabilitatsio samushaobs akhortsielebs, qualgam tsilobt rom es qualaperi ikhos gamstorebuli, aghdgenili, motsesrgebuli da ganakhlebuli. Ratkma unda amas tan moqveba